მოზრდილ ქვაბში ჩავბრძანეთ ინდაური და დაასხეთ იმდენი წყალი, რომ კარგად დაიფაროს. ასევე 2 ცალი გაჭრილი და გასუფთავებული ხახვი ჩავბრძანეთ ინდაურთან და მოვაყარეთ ოდნავ მარილი. ინდაური და მოხარშე დაახლოებით 1 საათი, საათნახევარი, საშუალო ცეცხლზე რომ ძალიან არ ედუყოს ბულიონმა და იყოს უფრო სუფთა ბულიონი. შემდეგ საათნახევარში ამოვიღებთ ინდაურს და შევაგდებთ გამოსაცხობად 180 გრადუსზე და კიდევ დაახლოებით 1 საათი, საათნახევარი. კარგად მოიბრეწოს გარედან. და სანამ ეხა იხარშება ჩვენი ინდაური, მანამდე მოვამზადოთ ნიგზის მასა. ის გამოსაწყებლად დაგჭირდებათ ხორცსაკები მანქანა და უნდა გამოვატაროთ 2-ჯერ ნიგოზი. ხორცსაკები მანქანა ჩართეთ და გამოვატარეთ ნიგოზი. ასევე ნიგზის პირველ გამოტარებაზე გამოვატარეთ 5 კბილი ნიორიც. შემდეგ ერთხელ გამოტარებული ნიგოზი მეორჯერაც გამოვატარეთ და ამჯერზე დავამატოთ სუნელებიც. 2-ჯერ გამოტარებულ ნიგოზს დავამატეთ დაახლოებით 50 გრამი ადუღებული წყალი და კარგად მოზილეთ. ძალა არ დაიშუროთ, გაიხსენეთ რომ ამ ყველაფერს აკეთებთ საახალწლოდ და ნელ-ნელა გამოვა ზეთი ნიგოზს. როგორც ხედავთ, ბევრი ზეთი გაიკეთა ნიგოზმა და ეხლა გადავწუროთ საცერით ეს ზეთი.